ამბობენ, რომ წელიწადის ამ დროს სიცოცხლეს სიკვდილზე იმარჯვებს, ისევე როგორც სიკეთე ბოროტებაზე. ასე მიაჩნია მილიარდობით ქრისტიანს, რომელიც გაზაფხულზე აღდგომის დღესასწაულს აღნიშნავს. წლევანდელ აღდგომას უკრაინის სოფელ ლიპივკას მართლმადიდებელი მოსახლეობა სოფლის ეკლესიაში აღნიშნავს. ლიპივკას ეკლესია უკრაინის დამოუკიდებელი მართლმადიდებლური ეკლესიებიდან ერთ-ერთია. მეორე დიდი დაჯგუფება უკრაინის მართლმადიდებული ეკლესია, რომელიც მოსკოვის პატრიარქის ერთგული იყო. მანამ, სანამ 2022 წელს რუსეთი უკრაინაში შეიჭრებოდა. 2022 წლის მარტში, როდესაც რუსულმა ჯარებმა ლიპივკა დაიკავეს, სოფლის 100-მდე მოსახლემ შეაფარა თავი აქ, ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის ტაძრის სარდაფში. Нужно добро, чтобы были ключи от неё. ძალიან კარგია, რომ სოფლის მოსახლეობას ეკლესიის სარდაფის გასაღები ჰქონდა. ადამიანები აქ დიდხანს აფარებდნენ თავს, ორი თუ სამი კვირა, უშუქოდ, უწყლოდ. Посветло без воды. ორკვირიანი რუსული ოკუპაციის შედეგად სოფელი ნანგრევებად იქცა, ხოლო თავად ეკლესია აღდგენითი სამუშაოების დროს დაზიანდა. ლიპივკას ეკლესია იუნესკოს მიერ აღრიცხული 129 დაზიანებული რელიგიური ძეგლიდან ერთ-ერთია. სარდაფის კიბის ბოლოში დამწრობის ნიშნებია, რომლებიც გვიჩვენებს, თუ სად დაეცა ყუმბარა. თავდასხმის შემდეგ, სულ რაღაც რამდენიმე კვირაში, უკრაინელებმა ეკლესიის აღდგენა დაიწყეს. ამ ეკლესიის აღდგენა უკრაინის კულტურის, იდენტობის და მისი არსებობისთვის ბრძოლის ნაწილია. ეკლესიის კედლებსა და ჭერს მკვეთრი წითელი, ლურჯი, ნარინჯისფერი და ოქროსფერი პანელები ამშვენებს, რომლებიც 77 წლის მხატვარმა, ანატოლი კრივოლაპმა შექმნა. ფიქრობ, ღმერთთან შესახვედრად ეკლესიაში მისვლა დღესასწაულს უნდა ჰგავდეს. წელს უკრაინა ომის დაწყებიდან მესამე აღდგომას აღნიშნავს. ლიპივკას ეკლესიის აღდგენა კი სულ მალე დასრულდება.